ესაა გაფრთხილება იმის შესახებ, რომ ამერიკაში საქართველოს მეგობრებს აშფოთებთ ქვეყანაში დემოკრატიასთან და კანონის უზენაესობასთან დაკავშირებით არსებული მდგომარეობა. ასე აფასებს ამერიკაში ყველაზე ხანგრძლივი სტაჟის მქონე ყოფილი დიპლომატი, სახელმწიფო დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსანი დენ ფრიდი ამერიკის დიპლომატიური უწყების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. დენ ფრიდი ამბობს, რომ საქართველოს მმართველი გუნდი ამ გადაწყვეტილებას არა ცინიზმით, არამედ სერიოზული მიდგომით უნდა პასუხობდეს და დგამდეს იმ ნაბიჯებს, რაც აუცილებელია ქვეყნის დემოკრატიის გასაძლიერებლად. ზოგადად საქართველოში კანონის უზენაესობისა და დემოკრატიული მართლობის თაობაზე შეშფოთება იზრდებოდა. საქართველოს მეგობრები შეშფოთებულები არიან მთავრობის მიერ არჩეული მიმართულებით. არ გჭირდებათ ჩემი შეხსენება იმის შესახებ, რომ იყო გამოყენებული ძალა დემონსტრანტების წინააღმდეგ. ხდებოდა ინდივიდების შევიწროება. ბოლო კანონი, რომელიც უკან გაიწვიეს, ეგრეთ წოდებული უცხო ქვეყნის აგენტების შესახებ კანონი, რომელიც რუსულ კანონს იმეორებდა. ეს ყველაფერი მიუთითებდა, რომ საქართველოს მთავრობა მიემართებოდა ავტორიტარული მიმართულებით. ეს შეშფოთება გარკვეული ხნის განმავლობაში იზრდებოდა. ფიქრობ, რომ საქართველოს მთავრობისთვის იყო კიდეც გარკვეული გააფრთხილებები, კონფიდენციალურად მიცემული იმის შესახებ, რომ მათ შეემცირებინათ ტემპი ან შეეცვალათ კურსი იმ მიმართულებით, რომლისკენაც მიდიან. ვიმედოვნებ, რომ საქართველოს მთავრობა ახლა მაინც მიიღებს ამას სერიოზულად. დენ ფრიდი მმართველი გუნდის წარმომადგენლების და მასთან დაკავშირებული პოლიტიკოსების მხრიდან ბოლო პერიოდში გაკეთებულ ანტიდასავლურ განცხადებებსაც ეხმაურება და ამბობს, რომ ამერიკის ინტერესებს არა დასუსტებული, არამედ პირიქით გაძლიერებული საქართველო შეესაბამება. რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობას, რუსეთის მიმართ საქართველოს ფრთხილი პოლიტიკა არ უნდა გამოიყურებოდეს ისე, თითქოს თბილისი მოსკოვს ქედს უხრის, რადგან ეს ქვეყანას არათუ უფრო დაცულს, არამედ პირიქით უფრო მოწყლადსა და სუსტს ხდის. რა თქმა უნდა, საქართველოს აშფოთებს პუტინის ომი უკრაინის წინააღმდეგ. ცხადია, საქართველოს არსურს გახდეს რუსეთის მხრიდან იგივე ტიპის თავდასხმის სამიზნე. რა თქმა უნდა, საქართველო მართალია, რომ ეს აწუხებს, მაგრამ იმის დაშვება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობს საქართველოს ამ ომისკენ უბიძგოს, სრული აბსოლუტური ნონსენსია. ფიქრობ, ხალხმა საქართველოს მთავრობაში ეს ძალიან კარგად იცის. მე ის მაუწებს, რომ საქართველოს მთავრობის ზოგიერთი განცხადება მიზნად ისახავს მოსკოვის სიამოვნებას, მაგრამ რასაც ისინი სინამდვილეში აკეთებენ, ისაა, რომ ავლენენ სისუსტესა და შიშს, რაც საქართველოს არ ხდის უფრო უსაფრთხოს. ის პირიქით უფრო მოწყლადს ხდის მას. მე არ ვამბობ, რომ საქართველოს კონფრონტაციული პოზიცია უნდა ჰქონდეს მოსკოვის მიმართ, სრულებით არა, მაგრამ შესაძლებელია უკეთესი გზის პოვნა იმისთვის, რომ გამოხატონ ეს ფრთხილი პოლიტიკა ისე, რომ ეს არ გამოიყურებოდეს როგორც მოსკოვისთვის თავის დახრა. საქართველოს მთავრობა სახელმწიფო დეპარტამენტის ამ გადაწყვეტილებას უსაფუძვლოდ და დაუსაბუთებლად მიიჩნევს. დენ ფრიდი, რომელიც 2014 წელს უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიის შემდეგ მოსკოვის მიმართ იმ დროისთვის ყველაზე მასშტაბური სანქციების პაკეტის კოორდინირებაზე იყო პასუხისმგებელი, ამბობს, რომ ამერიკის დიპლომატიური უწყება ასეთ გადაწყვეტილებებს მარტივად და დაუსაბუთებლად ნამდვილად არ იღებს. მისი თქმით, ორი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორობა ეფუძნება იმ აღქმას, რომ ამ ქვეყნებს დემოკრატიასთან დაკავშირებით საერთო ღირებულებები უნდა აერთიანებდეს. რაც შეეხება საქართველოს სუვერენიტეტს, სწორედ საქართველომ, როგორც სუვერენულმა ქვეყანამ, აიღო ის ვალდებულებები, რომ დაიცვას დემოკრატია, კანონის უზენაესობა და ადამიანის უფლებები. სწორედ ამას მოითხოვს დასავლეთ იმისგან. ამერიკისა და საქართველოს პარტნიორობა ეფუძნება დემოკრატიისა და კანონის უზენაესობის თაობაზე საზიარო ან სავარაუდოდ საზიარო ღირებულებებს. ამის შედეგად ამერიკა უკვე ბევრი წელია მხარს უჭერდა საქართველოს მისწრაფებებს, რომ ის ინსტიტუციურად უფრო დაუახლოვდეს ევროპასა და ტრანსატლანტიკურ საზოგადოებას. ფიქრობ, ამერიკის მხრიდან ჩარევაზე საუბარი ავტორიტარების თამაშის წესების სახელმძღვანელო სტანდარტული ნაწილია. ასეთი არგუმენტი ჩემზე შთაბეჭდილებას ვერ ახდენს. არ მგონია, რომ ვინმეზე ახდენდეს, მათ შორის არც ბევრ ქართველზე. ამერიკის შეერთებული შტატები ნამდვილად არ უზის რომელიმე პოლიტიკურ პარტიას ჯიბეში. საქართველომ, როგორც სუვერენულმა ქვეყანამ, აიღო გარკვეული ვალდებულებები, მათ შორის დემოკრატიის, კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებების პატივისცემის თაობაზე. ამერიკის შეერთებული შტატები დააკვირდება, როგორ ასრულებს საქართველო ამ ვალდებულებებს. არგუმენტი, რომ ჩვენ სუვერენული ქვეყანა ვართ და შეგვიძლია ვცემოთ ყველა, ვინც მოგვესურვება, არ ახდენს ჩემზე კარგ შთაბეჭდილებას. საქართველომ, როგორც სუვერენულმა ქვეყანამ, აიღო ვალდებულებები და ჩვენ ვთხოვთ მას, დაიცვას ისინი.
დენიელ ფრიდი ამერიკის ხმას იმ გზავნილების შესახებაც ესაუბრა, რომელსაც შეიძლება შეიცავდეს ეს გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილისთვის. მისი თქმით, ამერიკის შეერთებულ შტატებს არ აქვს არანაირი ფარული დღის წესრიგი საქართველოსთან დაკავშირებით და ახლა სწორედ ქვეყნის პოლიტიკურ ლიდერებზეა დამოკიდებული ის, თუ რა მიმართულებით განვითარდება ქვეყნის მომავალი. მან უნდა გადაწყვიტოს, როგორ იმოქმედებს საქართველოზე მისი გავლენა, რა მიმართულებით წაიყვანს მას. ის არ უნდა უყურებდეს ცინიკურად ან მრუდე სარკიდან ამერიკის შეერთებულ შტატებს. ჩვენ სერიოზულად ვეკიდებით საქართველოს დემოკრატიის მხარდაჭერის საკითხს. არა იმიტომ, რომ ცინიკურები ვართ, არამედ იმიტომ, რომ დემოკრატიულ საქართველოს მეტი შანსი აქვს იყოს წარმატებული და სწორედ ეს არის ამერიკის ინტერესებში. ასე რომ იმედი მაქვს, ბატონ ივანიშვილი სერიოზულად მიუდგება იმას, რასაც ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს. ჩვენი დღის წესრიგი ძალიან ნათელია. ამერიკის ინტერესია ის, რომ საქართველოს დემოკრატია გაღრმავდეს და საქართველოს ინსტიტუტები გაძლიერდეს. დენ ფრიდი მოუწოდებს საქართველოს მთავრობას სერიოზულად მიუდგეს იმ ნაბიჯებს, რომელთა გადადგმასაც მისგან ქართველი ხალხი მისი ევროატლანტიკური მისწრაფებების შესაბამისად ელოდება. დიპლომატი განმარტავს, რომ პრობლემა ის კი არაა, თუ რას ამბობს ამერიკა ან ევროკავშირი, არამედ ის, თუ რას აკეთებს საქართველო. მოსკოვის შიში და დასავლეთის მიმართ აგრესია კი არ შეესაბამება ქვეყნის საუკეთესო ინტერესებს.